მოგესალმებით, მე ჩემო ძვირფასო მეგობრებო და როგორც ალბათ უკვე მიხვდებოდით სათაურიდან, დღეს ჩვენ განვყოფავთ და შევადარებთ ერთმანეთს რამდენიმე, ну, კერძოდ სამ ყურს ასმენს, ყურს საცვამს, ყურში სათხრელს, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ნიაფიანებს და ბიუჯეტურებს, რომლებიც ჩამოგვივიდა ჩინეთიდან, დიდი ჩინეთიდან. Пакетები უკვე გავხსენი, დეзинფექცია მთელი ამბავი რამე რომე, შიგნით არ ვიცი ხა თუ ამაშიც კორონა იჯდა, იმედია, ну, სამი კვირა უკვე გზაშია ეს ყველაფერი და ამასობაში იმედია, რომ ეს კორონა დაიღუპებოდა, სავარაუდოდ, ესე რომ გადავრჩებით ჩემი აზრით რა, პრინციპში არაფერი არ უნდა გვემუქრებოდეს. მოკლედ გვაქვს ესეთი სამი ცალი, ძალიან როგორც კი ბიუჯეტურები არის, ლინკებსაც დავწერ, აღარ მახსოვს რომელი რა ღირს. პრინციპში და დავიწყოთ შედარება რა შეეხება. ხა, ანუ შევატარეთ ერთმანეთს ვიზუალურად, სილამაზით, რაღაცა გამძლეობას შეხედავთ, რომელი უფრო გამძლეთ ჩანს და, ну, მე რა თქმა უნდა, რაღაცა ხმასაც დაუტესტავთ. როგორ ისმის, ანუ მე მაინტერესებს, ანუ ბასების დაუშვათ მუსიკაზე ან რომელიმე თამაშსაც ვნახავთ, სავარაუდოდ სადაც და ხმაზე არის ეს თამაში ორიენტირებული. როგორ გავიგებთ იმაში ხმას. პრინციპში შესავალი მორჩა ამით ალბათ და დავიწყოთ. დავიწყოთ, რა ვიცი, ესეთი სამი ცალი ისე გვაქვს. ყურსასმენი და ალბათ აი ამ ყველაზე პატარა სადა უბრალო ყუთით დავიწყოთ, მეგობრებო. ყუთი არის ასეთი, არ ვიცი ჩანს თუ ირეკლავს, აი რაღაცნაირად ასე. პრინციპში ბევრი აქეთ თართალა ფედაწერია, უბრალოდ რაღაცა ხატია და აი აქეთ რაღაცა ისეთი ინგლისური წარწერაც გაგვაჩინია რაღაცა, მაგრამ აქ არაფერს არ გამოჩნდება და დააფოკუსა. აჰა, ну, პრინციპში შეგიძლიათ დაიგეთ. კარგი, გადავიდეთ გახსნაზე, შიგნით რა გვაქვს. ძალიან მაინტერესებს მეც, ანუ სამი კვირის მოლოდინის შემდეგ როგორი კურსასმენები იქნება, როგორი ხარისხის, იმედია ისმის და რამე რომე. ვა, ხო, აქ ყუთი მეტი არაფერი აღარ არის. დავაგდეთ ყუთი და შევხედოთ, აი ესეთ პარკში დევს. აი ასეთი პრინციპში რაღაცა ლამაზად გამოიყურება თავიდანვე, როგორ ვთქვა, ესეთი ყვითელი ფერია. ნახოთ, განვეთ კორონა ჩვენგან, განვეთ კორონა ჩვენგან. ოპ. და ნახოთ, აბა, ეფს, იფს, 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 უფს. დეკ. ბიჭო. ხარიშხი ნიჩო ისე, ხო იცი, აი მოქსოვილი და რაღაცა ესეთი, ნახეთ როგორი, აი მოქსოვილი ისინი აქ რა ზემოდან, ანუ ცარილი მავთული და ია ისეთი სუსტი მავთული არ არის და გამძლე უნდა იყოს წესით, მე ესე ვფიქრობ რა. პრინციპში ნახოთ აბა სიგრძე. სიგრძე არ მახსოვს ახლა ზუსტად მონაცემებში სიგრძე რამდენია წერა, ძალიან არის გადაკვანძული, იმედია გაწყვეტილი არსად არ იქნება. აკა გვაკ, ну, ეს პრინციპი ტელეფონზე გამოიყენება მიკროფონი, ეს ეკობა ჩართვა გამოთვალა რაღაცა ეგეთი, ხა ნიმოზნაით, ნახავთ მაგასაც მერე და ესეთი რაღაცა გვაკ. პრინციპში მე მგონი სადღაც მეტრაც არ არის სიგრძეში, მოკლეა. რომელია მარცხენა, რომელია მარჯვენა, ეს ნახეთ ალმაზად არის ესე, ნავი ეროზია აქ რაღაცა და ფოკუსდეს მოიცა. აი, თუ არ ფოკუსდება მეტი, ოპ. აბა. ნუ კაი, დავეკიდეთ. так, ეხლა გავარკვიოთ უნდა. მარჯვენა მარცხენას ალბათ შეება მნიშვნელობაც არა აქვს, აბა ვნახოთ. ჩაჯდება. აჰა. ეს ის რაღაც შეიძლება კი აწერია ამას მაინც. ესე თქვა უნდა ეწეროს, რომელი ყურის არის. ა? ხა თამაში რო შეხვალი ხო უნდა იყო, მარჯვნიდან გესვრიან თუ მარცხნიდან გესვრიან ხო უნდა დაიგო. აუ, ძალიან მაგარი ისა, რა ტექსტურა ნახეთ რა. იმენა გეგონება, აი გახუნებული, აუ და რაღაცა ისეთ. მოკლედ ხარისხი და ვიზუალურად მომეწონა, ანუ აი ეს ყველაზე ძალიან მომეწონა ის, რომ ესეთი ის არის, რა ქვია, მოქსოვილი რო არის და პრინციპში გამძლე უნდა იყოს რა. ოკეი. კარგი, ეს გადავდოთ. და ნახოთ შემდეგი.
შემდეგი გვექნება აი ვა, ესაც რა მაგარია. ნახეთ. ვიზუალურად ესაც ძალიან მაგარია, ესაც მოქსოვილია და ამას უფრო სქელი კაბელები აქვს და აი ეხლა ეს გავხსნა, ვიგებთ რა წერია. ой мне мой сад арафери гадавчи ракидан шевхедот бичо чемикай николай то так рагаца моква расац вер гавигет ак ра ари но принципиши албат инструкция но эс унда курши гайкето да ара магалита цхвирши да ан садме схва нахретши да шевхедот эс арис ферит шави мегобребот да макари აუ ეს ძალიან საკაიფოა, ეს იმას ჯობია, მართლა უფრო სქელი არის, ნახეთ. აი, მაიცა გავხსნი და გაჩვენებთ. ფასები არის სადღაც დოლარ ნახევრიდან 4 დოლარამდე, მე მგონი თუ 5 დოლარ, ყველაზე ძვირი მგონი 4 დოლარი ღირდა თუ 5 დოლარამდე. აი, ნახეთ, რამხელა სუკანი არის ეს ჩვენი შავი კაბელი თუ ჩანს, არ ვიცი, აი ესე რომ შეხედავთ. მოკლედ ეს უფრო რაღაცა კაი გამძლე ჩანს სიგრძით. სიგრძით ნახოთ. სიგრძით ესე დავატოლოთ, ამან ტაპ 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 ტაპ. ერთნაირად არის რა, ტუპები არიან თო. სიგრძე ერთი და იგივე აქვს. ამას აქვს აი აქ დასაცმელზე დასამაგრებელიც და კნოპკა გვაქვს. არ ვიცი, ეს კნოპკა ისი არის ჩასაცავი, გამოსაცავი შეიძლება რაღაცა არის. მოკლედ ამასაც ვნახავთ. ამას თუ აწერია ზედ, რომელი ყურია, რომელი r, აი ამას აწერია, ხედავთ, აი აქ right და left. აი აქ აი მაგალითად ესეთი r აწერია, აქ კიდე l, r l. მოკლედ აქ უკვე ვიცით, ეს არის მარჯვენა ყურის, ეს არის მარცხენა ყურის ძმებს ვენაცვა. ნიჩო ესაც კარგად ჩაჯდა ყურებში, просто ეხლა გააჩნია მერე ხმაზე როგორი იქნება. აი გარის საინტერესო რა. ისე ცუდია რომ არ მოყვება შემცვლელი სილიკონები, აი ესენი პრინციპში. ეგ ცუდია. მარა ნიჩო. კარგი. ესე იგი, ყვითელი გადავდოთ ვერდზე და აა გადავიდეთ აი ამ ყველაზე რაღაც ისე ხარისხიანად შეფუთულ, რომელსაც ინგლისურადაც კი აწერია დაჟე 3 და 5 ჯეკი თონ და ამი ამბავიო და აი ასე გამოიყურება შიგნით, აი ასეთი ნორმალი შეფუთვა აქვს, შეფუთვა მართლა მომეწონა. ხარისხით არ ვიცი რომელი უფრო უკეთესი იქნება, შემოკარგებო და ეს როგორი ხსნება. აჰა, უიმე დედა ე მოწნა გავაფუჭეთ, არა უშვის. так აუ რა ჩახუჭუჭებულია. ოკეი, кай, ნახოთ. აბა ვენახი ე, მაიცადე. ლატო არ გამოდიხარ, ბიჭო. აჰა. ესეც ჩვენი აა ეს ხუთი ამისია, ესე მოყვება მთლიანად. ოკეი, ნაბა ნახოთ. ამას შემოწნული არა აქვს გარშემო, просто ჩაოლებრივი რეზინია კაბელი. აქ ნუ ნორმალური არის სისქით. რა შეეხება აქა? აქ ძალიან ნაზებია რა პრინციპში, მაგრამ იმედია გამძლე იქნება. ეს მარჯვენა ყურია. ეს მარცხენა ყურია და რა ისე კაია რომ ფერადები ჩამოვიდა, სხვადასხვა ფერები ერთმანეთში აღარა გერევათ. აბა ნახოთ, ეს ყველა
ასეთნაირი ის არა და თითქმის ყურში ტელეკონი და ის ყველა ერთნაირი ზომით არის. კარგად ჩაჯდა ესაც რაიმენად და ახშო გარშემოხმები. Okay, нормально. Макс, მოდი გავხსნათ და ამის სიგრძეც ვნახოთ, ალბათ ესაც იგივე სიგრძეს იქნება. Мара, ისინი რაღაც თქოს უფრო ვიდიანებია, то визуалურად რაღაც ის ორი აი, просто именно შემოწნულის და იმის მით უფრო დამევასა. აუ, ესაც ეს მე მგონი იმათზე მოკლე არის, მოიცადე აი, მაგოთაბა შავი. Шавис магалидзе, потому что шави запретил майнте тегиве არის. Акса ესეთი დავატოლოთ. Аба დავატოლოთ. Ходи бичо დავატოლოთ. Эс. Хо. Ходки ეს. Ара, шави უფრო მოკლე აღმოჩნდა. ჩვენი ეს მესამე ვარიანტი ცოტა გრძელია, ერთი, რავი. Рамдени 15 სანტიმეტრი თალბათ. Ара. შეიძლება 10. რაღაც ეგრე რა იტოქში აი ამდენით გრძელია. ხარისხი რა, ხარისხი ბიჭო, აი ეს აი ეს მაგრად მომწონს, აი ესეთი ისინი მაუსზეც მევასება, როცა ეს შემოწმული ის აქ რა. მაგალითად და აი ეს არ ვიცი, ეს ესენი წვრილებია. არა, ამა ხრა გვაქვს. აქა გვაქვს ხმის აწევა დაწევა. თუ ეს რა არის, რაღაც აქ ახატია, აქეთ პლუსი, ახატია, აქეთ მინუსი, არ ვიცი ეს რა რა პონტია. აა, ხმისაწევ დაწევა ეთყობა, ხო, ან ბოლომდე თუ ავწეთ, აი ეს ნელა პლავნად ადის, პლავნად ჩამოდის. ნავაროჩენი რაღაცა, ეს არ ვიცი რა არის. მიკროფონია შეიძლება. მიკროფონი ჩათო გამორთა? Ну, ტელეფონზე რო ვინც იხმარებს რა ეს იმათვის. პრინციპში. Ну, визуалური კუთხით ეს მიმოხილვა დამთავრდა, აი ესეთი ისინი გვაქვს. Да, ალბათ ახლა ვნახავთ უკვე რაღაცა მუსიკაზე ამ ყველაფერს როგორი მუშაობს. გავსინჯოთ ჯერ, ანუ იმის მიხედვით როგორც გავხსენით, ანუ ჯერ გავხსინჯოთ, აი ეს პირველი ყვითელი ხო იყო და ვნახოთ ყვითელი სამბავი მუსიკაზე, აი როგორ ისმის ახლა. ცოტა უფრო უკეთეს ველოდებოდი, ოდნავ დაგუბებული აქ რაღაც ეფექტრა ბასი მისვის და არც არაფერი. პრინციპში, ანუ რაღაც თქოს უნდა ყოფილიყო რაღაც ეგ ბასები კარგად გამოყვეთ და ნუ აქ რა თქვენ განსხვავებას ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ აქ სისტემის ხმას იწერს ეს ყველაფერი ვიდეო. მაგრამ ანუ ყურში შევადაროთ მოკლედ რა, ნახოთ რა იქნება. ახლა მეორეზე გადავიდეთ. Okay, ნახოთ ახლა მეორე იგივე მონაკვეთი. არ ვიცი, მეორესა და პირველ შორის ბევრი განსხვავება ვერაფერი დავინახე, მუსიკა ერთეგნაირად ისმის. შემდეგი ვნახოთ მესამე. Okay, მესამე თითქოს უფრო ყველაზე ხარისხიანად იყო შეფუთული და ვნახოთ ახლა მისი ხმა როგორ ისმის. უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ამ მესამეში იმორში ოდნავ დაგუდულად ისმის ხმა, აი მესამეში შედარებით უკეთესად ისმის. აი რაც შეიძლება ახლა აი ამ მუსიკაზე. ხო, ეს იმათან შედარებით ცოტა უფრო ხმამაღალი არის და ცოტა უფრო სუფთა თისმის ხმები.
ეხლა ალბათ უნდა ვნახოთ ეს ყველაფერი, რომელიმე თამაშში, რომ უკვე მივხვდეთ, ну ალბათ იმაში რა ქვია, PUBG-ში ვცდით ამის გამოყენებას ამ ნაუშნიკების, რომ ნახოთ როგორ აღვითქვათ სროლის მიმართულებას და ასე შემდეგ, მოკლედ. კარგით, ჩავწუთ თამაში და დაგიბრუნდებით. Мотовед, ну добре, бо я хвалар. Первый на очень добрый. Да, и мастеробит рад. Საერთოდ ვერ ხვდები. Сайдан არის სროლა, ერთადერთი რაც მიხვდი ახლა. Титкос, სროლისკენ რო ვიყურები, титкос. Упро субтади, ისანი სროლის მიმართულებით. აი ისე მაჯვიდან მესმის თუ მარცხნიდან, მაგას ვერ ახვდები ვერანაირად. კარგი, ნახოთ აბა შემდეგი. ოკეი, შევცვალე, მეორე ნაუშნიკებზე გადავხდი, ესე რომ თქვა. ამასობაში შენმა კამანდამ წააგო. Так, ესე იგი, მეორე ნაუშნიკებში თითქოს უფრო გარჩევადია მაჯვინდან ის მის ხმა თუ მარცხნიდან. Так, მოიცა. Ара. გავატყვით. Так. Ара. ვერც ამ ნაუშნიკებით ვერ ხვდები საიდან მის როლის ხმა. გარშემო, აი იმენა გარშემო ის მის როლის ხმა ვერ გაიგებ. Вин хедал сто. Ара змал армис мис, ветам наушникებით ვერ მივხვდი მარჯვენას და მარცხენას. Ану ам ай ара амасац რაღაც ისეთი ხმა აქვს. Ту სროლისკენ იყურები უფრო სუფთად ისმის. Срол сайданაც ხოლა. Мара ай ехла именно месис гаршემო. Так, амасобаში кем მომადგა ვიღაცა. Кай, ნახოთ აბა შემდეგი უნდა მესამე ნაუშნიკები. ხოცა დავიმალო. Так, а ეხლა აი როუტრიალებს სხვადასხვანაირად ისმის, გამიგეთ რა ხდება? Ну შეიძლება ცოტა მიშველა უნდა, რომ დაამყამო როგორ და რანაირად. პრინციპში კარგად ისმის, მაგრამ პროსტა მარჯვენას და მარცხენას და ლუტი გამეცა თავზე, თუ რა პონტია. ახლა თავზე არ აგეი. ოკეი, დაი, გვეყოფ ამის იმას, ნახოთ ახლა მესამე ნაუშნიკებიდან რას გავარკვევ. კეი, აი ეს მესამე ნაუშნიკები ყველას ჯობია. ხმების უკვე ვარჩევ, რომელი მხრიდან მოდის.
Ara, ach, da Sniper, Uli. Ich weiß nicht, ich war nur etwa. Так. Эхо, мы мобилизировали, варим за рога, а вы го сорвали с договорной, если сами то. А, все, лучше. Скоро, если я кайша, да гибсов деп холми, руам кулем лоби. Рогурс. Эси. Кавди вас холми. Шегуизля, если пенсию, мы для вас холми. Sniper ja wie gut schon aber opa so wie dann momi era wie gerade samaz de ha opa jasna ara მესამე ნაოშნიკები ჯობია. ხდები მარჯვ აი ხლა მარჯვიდან მესმის როლა. ეხლა მარჯვიდან აი მარცხნიდანაც. Всё, გასაგებია. Ანუ ის პირველი 2 1 და იგივე არის. აა. დავგა ყველაფერი, აღარ გვინდა, გამოვიდეთ აქედან. Ruam chmaurum arga da paros chemi chma diagnozi dausi mesame naushnikebidan upro karga dismis marjvinas martsxenas archev ak ragatsa ari ramomtsa nes ragatsa atminda ro okay მოკლედ, აი ესეთი რაღაცაა, მეგობრებო, ესე იგი, დავტოვებ ლინკს, რა თქმა უნდა, სამივეზე და თქვენ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ, მაგრამ მესამე თუ გინდათ უფრო кайხმა და ზუსტად მიხვდეთ სიტყვაზე, საიდან მოდის და როგორ, მესამე ნამდვილად ჯობია რეკომენდაციას უწევ მესამეს. თუ მოგეწონათ ვიდეო, და ლაიქეთ, ვიცი ახლა დიდი არაფერი არ გამოვიდა, ახლა სასწაულ ვიდეოებს განკუთვაზე მე ვერ ვაკეთებ და ვერც გავაკეთებ ალბათ, მაგრამ არა უშავს რაც არის ეგ არის პრინციპში ცოტა ხო გაერთეთ და ლაიქეთ და გამოიწერეთ არხი გააზიარეთ ეს ვიდეო რომ ბევრმა ხალხმა ნახოს შეგეთ მაინც შევხვდებით მეგობრებო მალე შემდეგ ვიდეოში გემშნობებით კეთილი სურვილებით ალბათ თქვენიცით არ შეუშინეთ კორონას დარჩით სახლში და მომავალ შეხვედრამდე ჩაო ჩაო დამე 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 მამა